ცინცაძის 37 ნომერში დღეს მარტის ახალი მაღაზია და კვების ობიექტი ვენდი გაიხსნა. დასაქმებულია 300-მდე ადამიანი. წინა საახალწლოს მომხმარებლებს კომპანია განსხვავებულ ფასებს შესთავაზებს. დღეიდან 4 დღის განმავლობაში ყველა პროდუქტზე 15%-იანი ფასდაკლება იქნება. დღესვე ვენდის ახალი რესტორანი ჭავჭავაძის გამზირზეც გაიხსნა. წარმოდგენილია 20,000-ზე მეტი დასახელების პროდუქტი და რაც მთავარია, ყველაზე მეტად შემოვედით საუკეთესო ფასებით. დღესვე გავხსენით ჩვენ ვენდის რესტორანი, ყველაზე დიდი რესტორანი გამოვიდა სხვათა შორის ეს მსოფლიოში და დღესვე ჩვენ ჩავუშვით ახალი პროდუქტი, აბსოლუტურად უნიკალური პროდუქტი. ეს არის ვენდის პრეცელ ბურგერი და აბსოლუტურად ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ ერთწლიანი მუშაობის შემდეგ ჩვენ დღეიდან ვენდიში პური, აი პრეცელ ბურგერის პური იქნება ქართული წარმოების. The burger was fantastic. ბურგერი ფანტასტიკური იყო. პრეცელ ბურგერი მთელს მსოფლიოში ძალიან პოპულარულია. თუმცა ეს მართლაც განსაკუთრებული იყო. რაც ყველაზე მეტად მომეწონა არის ის, რომ ბურგერის პური ადგილობრივი წარმოებისაა. ეს არის იმის დასტური თუ როგორ შეიძლება გქონდეს ხარისხიანი ბრენდი და პროდუქტი ადგილობრივი ბიზნესის მხარდაჭერით. I look forward to having many more of these pretzel burgers.